დათა ვანიშვილს დღეს დაკრძალავენ. სოფელ ხურვალეთში მავთულ ხლართებს მიღმა დაღუპულისთვის პატივის მისაგებად ისევ ჩადიან მოქალაქეები, პოლიტიკოსები, ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებიც. ოკუპაციის გამო ისინი რჩებიან ქართული მხარის მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე და რკინის ბარიერების მიუხედავად აფიქსირებენ პოზიციას უკანონოდ გაყოფილ ტერიტორიებსა და უსამართლობაზე, რომელსაც მათ შორის გარდაცვლილი დათა ვანიშვილიც 2011 წლიდან ებრძოდა. Процессия დაიწყება 3 საათზე, ბექა პატურაშვილი ჩავიდა სოფელ ხურვალეთში და სწორედ ადგილიდან ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. Ეხლა დავით, შევეცდები, რომ მაგიღწეროთ ის გარემო, რა გარემოშიც ახლა დათა ვანიშვილის ოჯახი იღებს სამძიმარს. ჩვენ ახლა ვხედავთ, რომ ჩვენ ზურგს უკან არის სწორედ მავთულხლართიც, ეს ბარიერი, რომელიც აქ უკვე 10 წელზე მეტია განთავსებულია. სახლი და გზა, სწორედ აი ამ გზის საშუალებით მხოლოდ ის ადამიანები ახერხებენ ჯერჯერობით უშუალოდ ოჯახთან მისვლას და პირადად მისამძიმრებას, რომლებიც საოკუპაციო ხაზს მიღმა ცხოვრობენ. აქვე არის განთავსებული ერთ-ერთი სათვალთვალო პუნქტი რუსი სამხედროების და უნდა აღნიშნოთ, რომ ბოლო 1 საათის განმავლობაში იყო ასეთი შემთხვევა, რომ ისინი მეტნაკლებად მოუახლოვდნენ ტერიტორიას, თუმცა მალევე არც გადმოსულან მანქანიდან მათ დატოვეს მიმდებარე ტერიტორია და ახლა ამ ხაზთან მხოლოდ ქართველი სამართალდამცველები დგანან და ისინი აკვირდებიან პროცესის მიმდინარეობას, თუ როგორ უცხადებენ უკვე საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანები და საჯარო მოხელეები სამძიმარს, ოჯახს, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ახლა მარტო იმყოფება აი ამ სახლში. Სულ რამდენიმე ადამიანს ვხედავთ ჩვენ ამ საათების განმავლობაში, რაც აქ ვიმყოფებით. აქ არიან მისი მეუღლე, მისი შვილები და ოჯახის რამდენიმე ახლობელი წევრი და მხოლოდ ისინი იღებენ სამძიმარს. რამდენიმე წუთის წინ აქ, როდესაც მოვიდნენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის, ასევე სამხარეო ადმინისტრაციის და გუბერნიის წარმომადგენლები, დათა ვანიშვილის შვილი გამოვიდა მათთან შესახვედრად და სწორედ ამ ბარიერს მიღმა გამოუცხადეს ოფიციალურმა პირებმა სამძიმარი და სწორედ მაშინ თქვა დათა ვანიშვილის შვილმა, რომ მხოლოდ რამდენიმე ადამიანისგან მოახერხეს სამძიმრის მიღება, ხოლო რაც შეეხება ქართული ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორიას, აქედან მათ ჯერჯერობით ვერავის მიღება, ასე ვთქვა, უშუალოდ ოჯახში ვერ შეძლეს. Дяча мне მითხრას, რომ შენი სახლში იყავი, არსა და არ წახვიდეო. როგორც დაჭი მის გადმოცული. არ ვიცი, მეზობლებმა არ ვიცი, არავინ არ გადმოვიდა ჯეჯობით და ერთნათესამა მითხრა მამიდაშვილმა გადმოვარო და ჯერ არავინ არ არის. არ ვიცი, შეიძლება მაინც ეშინიათ, არ ვიცი. კი დაგხვდეს ნებამ, გადმოვიდნენ, რომ დღევანდელი დღეო. პრობლემა არ არის. რამდენი ადამიანი აი ბიჭები, ოსის ბიჭები გვეხმარებიან და ჩვენი ხარ. ბევრიც არა ვარ. თავდაპირველად სწორედ ვანიშვილის ოჯახის წევრებმა ჯერ კიდევ გუშინ გაავრცელეს ინფორმაცია, რომ შესაძლებელი იყო გამონაკლისის დაშვება და თუ საოკუპაციო რეჟიმი მათ მიცემდა შესაძლებლობას ოჯახის წევრებს ნაწილს, ნათესავების, რომლებიც ცხოვრობენ მიმდებარე სოფლებში თუ სხვა რეგიონებში, შეეძლებოდათ აქ მოსვლა, თუმცა მოგვიანებით ჩვენ ეს კითხვა დავსვით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენელთან, რომელმაც განმარტა, რომ დეტალებზე ამ წუთას ვერ ისაუბრებს, ამასთან დაკავშირებით იყო გარკვეული კომუნიკაცია, თუმცა კვლავ ზუსტდება თუ რა ფორმით მოხდება ეს ყველაფერი. მანამდე კი აქ მოდიან სამოქალაქო აქტივისტები, მოდიან საჯარო მოხელეები და ასევე პარტიული აქტივისტები, რომლებიც ცდილობენ, რომ ეს მავთულხლართი შეამკონ მხოლოდ გვირგვინებით და ყვავილებით და ამ ფორმით გამოხატონ სამძიმარი. თავდაპირველად მინდა კიდევ ერთხელ გამოვხატო ღრმა მწუხარება დათა პაპას გარდაცვალების გამო ადამიანის, რომელიც არის არამხოლოდ ოკუპაციის, არამედ კიდევ უფრო ქართველი კაცის სულით უტეხობის სიმბოლო და დღეს მას მიიბარებს ქართული მიწა. რაც შეეხება შეკითხვას, კომუნიკაცია დამყარებულია არსებული არხების მეშვეობით, თუმცა საბოლოო კონფიგურაცია, ანუ საბოლოო დეტალები ჯერჯერობით ჩვენთვის არ არის ცნობილი. ჩვენ ყველა ღრმა მწუხარებას გამოვთქვათ დათა ვანიშვილის, იგივე დათა პაპას გარდაცვალებასთან დაკავშირებით. ვიზიაროთ მათი ოჯახის მწუხარებას. დათა პაპა იყო, რჩება ოკუპაციასთან წინააღმდეგ ბრძოლის სიმბოლოდ, როგორც უშიშარი და ღირსეული ადამიანი. ჩვენ როგორც სამხარეო ადმინისტრაცია, ისე გორის მუნიციპალიტეტის მერია, თანადგომას უცხადებთ მის ოჯახს. რაც შეეხება
ესე იგი ნაცავების გადასვლა გადმოსვლას, როგორც თქვენ კითხეთ, ამაზე კომუნიკაცია არსებობს და შესაბამისად დეტალებზე მოგვიანებით გაგცემთ პასუხს. ეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციამ პატივი მივაგეთ დათა ვანიშვილის ხსოვნას. სამწუხაროდ ასეთ სიტუაციაში გვიწევს პატივის მიგება და სამძიმრის გამოცხადება, მაგრამ ბატონმა დათა ვანიშვილმა თავისი საქციელით არაერთხელ დაამტკიცა, რომ ოკუპაცია არის დროებითი და ასევე ეს მართლმხლართები არის დროებითი ჩვენს ქვეყანაში. ასეთია სურათი ამ დროისთვის. 3 საათზე დაახლოებით უკვე დაგეგმილი არის პროცესია და დათა ვანიშვილს, რომელიც 88 წლის ასაკში გარდაიცვალა, დაკრძალავენ სოფელ ხურვალეთში. აქ კი დარჩება მისი ოჯახი, როგორც ვიცით, სწორედ დათა ვანიშვილის ასე ვთქვათ ანდერძი იყო ოჯახის წევრების მიმართ და მოწოდება, რომ არ დატოვონ არავითარ შემთხვევაში ეს ტერიტორია, ეს სახლი, რომელიც წლების განმავლობაში იქცა ოკუპაციის სიმბოლოდ და ახლაც ასეა დღევანდელი დღეც სწორედ ამის კარგი მაგალითია. 88 წლის მამაკაც, რომელიც აქ ბოლო 10 წლის განმავლობაში გაყოფილ ეზოში საოკუპაციო ხას მიღმა ცხოვრობდა, დაკრძალავენ სწორედ ამ პირობებში და მათი ოჯახის წევრების ნაწილი ვერ მოახერხებს, რომ სამძიმარი უშუალოდ ოჯახის წევრებს გამოუცხადოს.